მაჩვენებს არა. მოგესალმებით. დაკარგულები მოვედით. სავარცხლე დაია. გამარჯობათ ხალხო. აუ. აუ. მიიცი ცოტა რა. ოდე ვერ გამარტე. გაწიე, ფეხ გაშალი ასე შეკაცო რა. რა მე მადანა ნილა არ ჩამოტეხო მე ვაკეთებ და ვეღარ გავაკეთებ. მადანა რა. როგორ ხართ? როგორ გიყითხოთ? რა ხდება თქვენსკენ კარგი და ახალი? ეს არის ისე დამცხა ჭურჭელი დავრეცხე და სახეზე წყალი შევისხი და თმებიც დამისველი და აუ ხალხო ვერ წარმოიდგენთ როგორ ცხელა. ეს ყვავილი ჩანს? ეს ყვავილი. აი ის. ყვითელი. აი ყვითელი ვერ მივიზნე აი. აი ესე შემოიტრა რა ეს შავგულა ყვავილებიც გამოჩნდება. ჩანს ესეც თუ არა? ეს არა ჩანს. ხალხო გუშინ არ ვიყავით. პრინციპში გუშინ უნდა დამედო ვიდეო. მაგრამ ის არის რა ქვია. წამეშალა. ცოტა ხანი დასვენება. ერთი დღე ამ სიცხეში უკვე ის მტკივა რა ქვია. კლავი მტკივა ხალხო. ამ სიცხეში ის არის რა ქვია. აი ეს უყურეთ გასიებული მაქვს ეს ადგილი. და რატომ აქ რატომ მტკივა ვერ ვხვდები. ამ ზაფხულს აუ ცოტა ხანი რაღაცა დასვენების ის შემოგვიტევს ხოლმე რა ქვია. ერთი დღე რო არ გადავიღოთ, რატომღაც აი მინდა რომ დასვენება ავიღო. ხანდახან რაღაცნაირად უნდა შეგატრიალოთ რომ ისიც გამოჩნდეს ნახევრად თუ კი გინდა ჩანს. სკამი გამოიტანე მანდა და შენც გამოჩნდები დე. რა თმინა სკამი? რა ვერ ვჯდებიო. აი ეს მე მოვეფარები მგონი. ოხ მოეფარები აუ. მე ჩანს ცოტა. ჩანს, ბუნება მაინც არ ჩანს. სახლი ჩანს. ჰა? სახლი ჩანს. მაგრა ცხელა ხალხნო. რა ვიცი რატო დღეს რამდენი იყო ტემპერატურა არ ვიცი, მაგრა ცხელა. 30 სანტიმეტრი იყო მგონი. მეტი იქნებოდა გია. რა არის? მაგრა ცხელა. გაიგონოთ ახლა თვითმფრინავების ხმასაც. არ შეიჩნიოთ, რა ვქნათ. ვერ დავახჯობთ. სადა? ცხელა. დაინახე? ხო, აი დაინახე. აი რა მხელა? რა მხელა ხალხო იცი? უი რა მხელა. სამგზავრო ჩვეულებრივ. რაღაცა პატარა თვითმფრინავი დაფრინავს ხოლმე და ისა აქ რა ქვია. ბომბდამ შედის ხმა. დილას რო გადაიარა. და სწრაფად დაფრინა. ჰა? სმეტანა დაგრჩა. სმეტანაო. არ მესმის. სმეტანა დაგრჩაო. დაგრჩა. არის ხო? ცოტა იმას იცით. სადა ვარ გაქენჩილი ჩვეულებრივად რა ვარ გაქენჩილი. ზეს უმზირას მე ვეთმეტ ხო ო რაღაცა იტკინე შენიდან და არ იცი. ვაიმე. კლავი დგება. ესე რიცხი მაქვს ეგენი. და რიცხილია. როგორ რიცხა შვილო? როგორ რიცხა მე რატო ვაკეთებ ეს? ეგენი ის არის რა ქვია. შიგნიდან კიდე გამარიცხავდა. გაურიცხე და კიდე უნდა. მე დღეს წვიმაში მეცვა ეგენი მე მგონი. არა ისინი არ იყო. ნორმალურები. შავი. აუ. ისე რომ მოკვეცავ ისი და გამიკავდება ხო? კი ბატონო. რა იყო? ჰმ? ხაზო თუ ხედავთ იმას, ტრები დგას იმის თავზე. თუ ხედავთ. ნუ სადა დგას ტრედი აბა? აგე. არ ჩანს იქა. ტრედი დგას არის იქა? იქ იქა არის. ტრედი არის? აი, დამტრედი აბა. ტრედი აა იმაზე ზის. იმაზე ზის. ანტენაზე. ზემოთ. აა. ნუ გუყურებ და არ დაჩანს და. ჰა, რო გაწიო ცოტა გამოჩნდება. რო გავწიო დედაში ხმა აღარ ისმის ხოლმე მე. მე ჩაწერეთ ვიდეო და აი ესე წავიდეთ. ავიდეთ ზე და მაღაზიაში შევიდეთ. როდის? ის ხო გვიან იკეტება ეგ მაღაზია. როდის? ახლა. მერე? შევიდეთ აბა. ჰა? ხო. ხო. სუზევით? ჰა. ხო, წავიდეთ. ეგ ხო გვიან იკეტება. კი. ჩუსტიკებს ჩავიცომ და რომელი? იმეს. საგარეო ჩუსტებს. ხო ისინი. ხო. წავედი წამალი უნდა დავლიო. მიდი დოლარენდალია და რა გაგივი. გინდა რა უნდა? კი იმკლავი კაცო. რა გაიკეთა ვერ ვიცი რა გააკეთა. რა ლოგინზე გალახათ მიატყა და ან კიდე იქ 100 ამოძრავი და იმას და გაიკა. ვიცი ხოლმე ხელი დადება და ეტყობა არ გიბუჟდება მე მიბუჟდება ეგრე მეც ვიცი. მიბუჟდება. არა, ისე არ მიბუჟდება ისე. აა მე მიბუჟდება. დოლარენდალია და გაგივლე. ვიწმინდენელი კი. და ის არის. დღეს აი ახლა ჭურჭელი დავრეცხე ხარ ხო და ვაინ დავრეცხა გავიგუდე გავი იმას. ძლივს გამოვასწარი მე თქვი გული წამივამეტე. ანა ის საქმის გაკეთება სულ არ გააკეთო. აი ენერგია არა გაქვს ადამიანს რა. ღამე ცხელა, დღე ცხელა. საშინელება. ეს შავგულა ყვავილები შაშან არ იყო. საიდან მოვიდა? შაშან არ შაშან ყოლა შაშან. საიდან მოვიდა მე თესლი საიდან მოვიდა? მე არ ვიცი, აი თანაც არის მე მგონი. ო, იქეცაც არის. აგერაც არის. აი ყუთელი ყვავილი მოასპეთ, მაგრამ ცოტა დარჩა გამოვიდა. ეგ კი მიყვარს. არა, არ მოასპე. იყო ბევრი, მაგრამ მე ცოტა იმას ვქენ, იმიტომ რომ ნამიტან დიდი რო არის, მერე უჩნოთ არის. ხო რა. ბუჩქურად რო არის, ბევრია რო არის. მაშობა. მე ირყევა იგი. ხო, ბევრი რო არის ირყევა. მაღალი რო, აი ეს ყვითელი ყვავილია. ეს? ხო. აქ არის გიორგინები. დაბმული მაქვს აი ეს. ხო. გიორგინებია აქა. ეგ გაყავდა გიორგინებს თურმე გადამტვრევა უნდა ვერო და კიდე წამოვა და წამოვა. ხო, აი მეორე მხარეზეც აი თეთრი ვარდი დაჩაგრეს. არა, მაგრამ იზრდება. აქ საყვავილები. გლახა ადგილი. არა, ავა ზევით და გათეთრდი. მამრი არის ეგ ისა. თეთრი ლამაზია. ავა ზევით და სეტკამდე რო ავიდეს, იმის ზემოთ აღარ ავუშვებ. არა. აი ესეც უნდა გადავჭრე. რა? მომავაჭრე. რა, ალიანდრა? არა, კაცო. აბა? ვარდი. დიდი ვარდი რო არ დამანები. ხო, ვარდისფერი. აი ეს წითელი ყვითელი ყვავილები რო არის. წითელია და ეს უყურე სხვა ფერი. ორი ჯიში, ორნაირი ისა მაქვს ჩარგული და იმიტომ არ. არა. კი, არა, ორი ძირი სხვადასხვა არის. ჩარგული და იმიტომ არის ეგრე. და რა უნდა ვთქვა? აი თან შავგულა ყვავილები რო არის, წითელი ღამე რო იშლება. ნინო ბიცოლასთან არის ამოსული გულები, ის უნდა მოვაცალო და მომავალში ჩავრგავ. დღე ღამე რო არ? აი მაშინ უნდა ჩავდოთ აი კოტნებში. ხო. მოიწმინდე. რა უშახნო მღვიმე. დღე ღამე როა? ხო. ეგენი ყვითლებიც არის. ეგ ლალისა ფეხრაძეს ნაირ-ნაირი ფერები ამოდის. ყვითლებიც არის. ხო, ყვითლები, ჯერ ყვითლებია, წითლები, ყვითლები, წითლები, ისეთი ლამაზი. რა ვიცი. აი ახლა თესლი მინდა და მაგის გადავა ლალისა მისდი, მაგას ყვავილებიც. ვის აქვს? ჩვენი ლალი ბიცოლა. ჩიხრაძე. ჩვენი ბიცოლა ჩემი. ჩვენი ლალი. ხო და ლამაზი ყვავილები აქვს? ხო. ალიანდრო მოიტანე ნინოსგან დედა. მოიტანე. ის წითელს იქნება დავაფესვიანო და ხორბალი მინდა. წითელი აქვს? თუ თეთრი? თეთრი არა აქვს. შენს არა ყველაფერი ყოველდღე წეს, ჩემ ეზოში არაფერი არ არის კაცო. ეს არ არის? რა ქვია? თეთრი არა აქვს? არა. ესენი რამ ხელები იყო შარშან? ხო, აბა. თურმე ამას როგორც ნიური ისე უნდა ამოიღო და შეინახო. მერე დარგო. აა. ე ამოვიღებ რა. ჰა. ამოვიღებ, მაგრამ ამას ხო კარტოფილებით ის აქვს. რამდენი ერთი ამოვიღებ? ო, წელს მეცაც გულით ვიყავი რაღაცა. გვაყოლ ეკასგან რო წამოვიღებ ყველაფერი ხარობდელი კომიცის ესეთი. ეკა კაი იმითი იმაძლევს რა ქვია. და აი ჩვენმა ეკამ კიდე ჩვენმა არ არსებობს მაგან ყვავილი მომცეს, გინდა კოტის, გინდა ისა რო არ გაიხაროს. ჩვენმა ეკამ. წიწაკა არ არის გაყვავებული? არის. არა შეიცვალა. სხვა ფერებია მე. არა, წითელიც გაფერადდებაო ნინო. შეიცვალა ფერი. გაფერადდება. კაქტუსებიც კარგია საერთოდ იზმაში ექვი. კაქტუსი კაი ყოფილა ელო. აი უნდა დადგა თურმე კარებში. ჰა? კაქტუსი. გარეთ უნდა დარგო და ჭიშკართან ახლოს. აი აქ შემოსასვლის რაღაცა და აქანაც აი უნდა დადგა შესასვლელში კარებში. ხო. მაგას ის აქვს რა ქვია, გარეთ რო და ხილი. ხილი არის. ეგ რაიმე და ეგ აღიფართხლებას. პატარები რო არის ბუთქურა. მაგაზე არ ვიძახი. მერე მაგას იმაში ხო ვერ დარგა. ეგ მისია. ხო, თან უნდა დარგო ეგ წარიყინება და ზამთარში. მაგას წყალი არ სჭირდებადი ბევრი. არა, როგორც იმას რა ქვია, ბარაქის ხეს. იმიტომ არ ჭირდება მაგას კაქტუსს ხელი ბარაქის ხეს ბევრი წყალია. იმაში ხო არის. ეგ იმაში მოდის. აფრიკაში და აფრიკაში წყალი იმდენად არ არის. ხო. უდაბნოში. კი. ბარაქის ხეს ბევრი წყალი არ ამდომებია. არა, იმიტომ რომ პატარა და დიდი ქოთანი არ უნდა. ჩიტირეა. ბეღურა თუ რა არის? ხო, ბეღურა. სხვანაირი ყავისფერი იყო ადრე უფრო. არა, გასულ იგივეა. კიდე გაიჭრიჭინა რა ჭრიჭინებს რა შეშა. ჰა? აი ეს ჭრიჭინები არა ჭრიჭინები. რაღაცა რა ქვია? ჭიჭინობელა ციკადა. რა? ჭიჭინობელა ციკადა. ჭიჭინობელა ციკადა ქვია. აი ეს რო ჭრიჭ. ჭრიჭინებს, აჰა. არა? შორიდან არის. აქ არა. შორიდან ისმის სადღაც. აქ არ არის. აი ზევით სამუშაოზე რომ მოვდივართ და რომ მოვდივართ ხო ჭრიჭ ბოლომდე ჭრიჭინი დავდივართ. ხო, ეგ არის. და ეს ყვაცი ყუჭრიჭინთან. გუშინ გიორგიმ რაღაცა ქალი ჩამოაცილა ძაღლებს. სადა? მივდიოდით და უკან გუშინ საღამოზე. საღამოზე? გუშინ საღამოზე სად ვიყავ? გუშინ არა, გუშინ წინ საღამოზე. გუშინ წინ. საღამოზე რო ავედით. აი, კაი სახლში არ შეუფრო დახურვე. რაღაცა ის სულად დაპრინავს. რაღა დაიჭეს მერე. დამეცა თავში კაცო. ბეღურა. ნუ დაფრინო უმისამართოთ. უსინდისოდ. მზეს უმზე ხომ არ გნებავს. უმისამართოდ დაფრინავს თვით ისა, თვითფრინავი ხო რა ქვია. ჩიტი. ბეღურა. იმას არ ეხეთქო თუ მერტი წავს ფანჯარას. რა? ბეღურა დაფრინავს უმისამართოდ. ესე გამიარა წეღან. წეღან რა, ხო ეხეთქებია. ჩვენ ფანჯარას. ის რა დამაზი ჭიტი იყო იმ დღეს რომ მოეჯახა. გადაღებული სხვა მაქვს. ტრედი აღდგომა დღეებში მოდის. ხო. აღდგომაში როგორც მოდის, ეგრევე მოდის. ტრედი. ვა. თუ ფანჯარასთან რა? ვინა გოგვები მკბენი. ბალახში არიან დღის სხვათა შორის. ბალახში. აი აქ ხო ასე დავჭდები. ჯანდარაში გადაჭდები იმდენი გოღუას აი. ბევრია? ო! უი. გადატენილი. ვერც იქნება იქ აღარ არის დაკარი. უჩი. რასამ ჯანდარაში რა მოსპობს ეგრე მაგას. ტრასა გაიყოლა ვიღაცა. ა? ვიღაცამ ტრასა გაიყოლა. არ მოითხე. მოტოა. ოკეთა. მოტო. ვიღაცა დადის. აქ არის ჩვენ ქუჩაზე. კი. მოტოციკლი. რომელ ქუჩაზე ავიაროთ ნელი? აი ისე წავიდეთ. გავიაროთ ლებეს და მაღლა ავიდეთ. ხო. თორე ამ ქუჩაზე ვერ წავალთ, ძაღლი რო არის. არა, მათ კი არა. აბა. თუ გინდა ზევით ავიდეთ და ისე გადავჭერთ. მაგრამ იქ ბევრი ხალხი არიან. ეხა. თუ გარეთ არიან, თუ გარეთ არიან. ზევით. აი ზევით ქუჩა არ მიყვარს. ბატონი წლებით არიან გამოსული. ბატონი წლებით არიან გარეთ. რა. ინკუბატორი წიწილებით არიან გარეთ ხალხი. დედა რაღა ქნა არ მე ახარ მესმის ყურში რაღა ქნა. დავყროდი მგონი. იქიდან ხო ვერ წახვალ? გლახა მე. რა დადიხარ მე ესე? სადავდარ მე რა შუაში ვერ მოწახ. აბა შენ მანდეთ არ არის ეკა ხო ცხოვრობ. მე რა ის დაბლა ცხოვრობ. მე ზევით არის. აა აქეთ არ მოდის? არა კაც. სადაც გაიხედავ ნელი ყველგან ძაღლი არის. აი იქიდან რამდენი ძაღლები გადმოდიან აი იქ. სავსეაზე კი რო ადიხარ. ჯოხი და ქვებიდან ვერ ბედი. ზედან გადმოდიან. აი კედელი ამ კედელი. რაღაცა ჭრილი ძაღლი არის. ზედან. კედელი ან სახლიდან. სახლიდან კი არა, გზა რო გადაცა იმ დავატრას. აა. პატარა ძაღლია ჭრილი? არ არის პატარა. არა? ეს დიდი ნაგაზი რო დადიოდა ჭრელი. ეგ გლახა არის. ნაგაზი დიდი ძაღლები როა ეგეთი. ეგენი აქ დადიან აღარა ჭრელი? ხო. ის არის. მხრიდან. რა შენი ძაღლი? მალხაზას ჩასასვლელში. გზაზე რო უნდა ჩავიდე მათ? ხო, დიდი ჭრელი ძაღლი დადის ნაგაზი. დიდი თავია. ხო, გლახა არის. გასამ ჯოხდა კეცო და მინახავს აქ გამიგარგის. მე ისეც მეშინია კაცო, მაგრამ რასო მოდი ნუ ესე გეშინდებანელი რომ მოგვარდეს და გიკმინოს რა იქა. იქნება რაც გაგლეჯავს და ისე დაგლეჯავს და გაიგებ შენ ძაღლი. თან ქუჩის ძაღლები არიან. აბა. რა უშველო ქუჩის ძაღლი ძაღლია. ქუჩა თუ არა ქუჩა. გავს ეს ძაღლებით ქუჩა. მოდი გიორგი. საღამოობით ხო აღარ მივიდივართ ეს. მე? დილით ადრე წავიდეთ ცოტა, მალე მოუაროთ და გავიაროთ სადმე აი იქით გადავიდეთ იქა. ბებოც აღარ იმდენად აღარ არის. ხო არა, ბოდენს და შენ. სადაც გინდა შენ. ხო, გავიაროთ სანამ. სნექები მინდა რაღაცა ვიყიდო. იქ დავჯდეთ სადმე. გადავალ. ეგ რა რა საჭა? ხო. სახემსებელი. ეს არა ქვია. გული რო წაგივიდე? გული რო წაგივიდეს? არა. აბა. რო წაისნექო თუ როგორ უნდა თქვა ქართულად არ ვიცი. წაისუნტალო. ჰა? წაისუნტალო. წაისუნტალო რაღა არის კა. წაიხემსო რა. წაი? არა, ეგეც არა. არა. წაისნექო არა. წაიხემსო. სნექის სასუსნავები. რო წაისუსნო რა. დედა. წაიღო ქუჩა. აღარ არის გზა, აღარ არის გონი, აღარ აქვს. ტრასა აღარ გვაქვს. ვერ წავალთ. გონი აღარ არის. თავის სახლებიან აიყოლა გონი. აუ ნუ თუ არ ეზარება ე მაგას თვითონ არ ბეზრდება მაგის ხმა. არა. აი გულთი ნაყიდულობენ მაგეზო და ბუქსაობენ აპარა გულია. გიო, არა, იცი რა არის, აზარტში იცი შესვლა. აი როგორც რომ რაღაცას გააკეთებ, ერთხელ რო გააკეთებ და მოგეწონება, ხო? აი მეორე ჯინი გაქვს რომ მაინც უნდა გააკეთო, აი ესეთი აზარტია. ლამაზია. აზარტი აქვს. ლამაზი კი არის. შეხალო ამას წინათ ველოსიპედებით რო დადიან რაღაცა ფეხზე რო დგან აბა. სამაგატი. ხამა ხო არა აქვს მაგას. იმ დღეს ვიღაცა ბავშვმა ჩამიქროლა ასე გვერდზე, პირდაპირ ახლოს. ისეთი ვაიმე შვილო გამიხეთქე გული. ისეთი შეხვდი გიორგი ახტი. მანქანა ისე დარბის. ო. დასად ეგ იტენება. ხო ვიცი. ეგ სკამიანებიც არის. ხო. სამაკატი არ არის. ბიჭო მოტოსავით არის. აი მას. აი რიქშა რო არის, ტუკტუკი რო არის, ოღონდ გადახდილი. სამბორბლიანია. ორიანიც არის. არა, სამიანი არის იმას აი ლიკას ქმარს აყავს დათოს. სამბორბალია? ხო. ეს აყავს? დათოს ლიკას. ორი სკამი აქვს. ა? უკანაც აქვს, და წინ. ხო. მაგარია. მაგარია. და ჯექი გადადი, გადმო. გრილად. არ დაგცხება? ყველაზე ნახტი არის აი სამბორბლიანი რო, ოთხბორბლიანი რო არის. ოთხბორბალი. რა ქვია იმას? კვადროციკლი. აჰა. არა, კვადროსის უნდა ნელი. მაგას მართვის მოწმობა უნდა. მართვის მოწმობა უნდა, ესე კი ვერ დაჯდება. მოხუცი კაცი ის რაღაც არის. ნუ დატრიკინებს ხოლმე ვიღაცა ქვემოდან არის იქ. ტერ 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 ტერ. ყველაზე კარგი არის ის რა ქვია. კიდე. რა ქვია იმას? კუზაურო აქვს უკან. რას? რიქშა? რიქშას კუზაო როდის აქვს? აბა. კუზაურო აქვს უკან და წინ რო ზიხარ. რა ქვია? ველოსიპედია. არა. მოტოსავით რო არის, რა ქვია, იმას ჩვენ მეზობელს რო ყავს. აა, ტრანგალეტკა. ხო. ტრანგოლეტკო. ტრანგ. ადრე როგორ ტრანგალეტკები იყო გვერდზე შესაჯდომი. ეგ მოტოა. ტრანგალეტკას უძახ. მოტოციკლია. ჩვენ მეზობელს აყავდა. რა კაი კაცი იყო. ვინა? მე თოთია პაპა. ხო. აუ ინდურ თუ იმში რო აი იქით რო წავა მე ერთი რა კაი მხარე. კაცი იყო, იცი როგორ მიყვარდა კაცი. კაი კაცი იყო. ძალიან კაი კაცი. მაგარი. არა უსინდისო პეპლები და ყველაფერი უსინდისო ყავს გამარჯვებაში ხალხნო. დამთხარა თვალები. ცოტა ნიავი მაინც ამოვაკეთეს. დილას აი ესეთი დაყოფილი ჰაერი კომედი ცოტა ნიავი, მაგრამ აი დაყოფილი. ჰა? მაინც დაყოფილი ჰაერი. როგორ? დახუთული ჰაერი იყო. ახალი ამბავი თქვი რაღაცა. დილას გიორგი იყო სუსველი რო ადგა. მე ვიყავი ჩართული მქონდა ყე ჩემი არის. რა ვქნა დუია? მე ყვანა წენი ატკიდება, ზე წენზე აქ მიშვერილი. რა ქნას რო არ ჩართოს გაიგოდება, ის მოკვდებიო. ვერ დავიძინებს ერთ. მე თუ ხელის გამოვედი 2 საათზე და იქანა ვიჯექი იმზანა ნიავი იყო. მე ვთქვი არაფერმა მიკბინოს ან ბუზმა ან რაღაცა მეთქი და არ ჩამეძინოს აქანა მეთქი და შემეშინა შემოვედი. მან შეიძლება რომ დაგეძინოს, მოგახტეს რაღაცა და გიგბინოს. ხო, მე შინია, ხო. გვიანობამდე დაჯდები და ვერ ისვენე, ვერც ისე ისვენე. ან ბზიკმა ან ფუტკარმა შეიძლება რა რას ამბობ, დასვი. რომელი საათი გვიანი იყო მე რომ შემოვედი? გიორგი 12 ხო იყო? ეს ტელევიზორი ხო იმას აშვება რა ქვია? ჭედავს. გუშინ მე რო გამორთე გაჭედილი იყო ტელევიზორი. იმიტომ რომ ხურდება. რო ხურდება ჭედავს. გამოტვილი ახლა. ხო. წეღან სახლში არ იყავი. მოიწმინე პირი. მე? ო, რა მაქვს პირის მოსაწმენდი. ჩვენ ჩემი ხო. არ მიმიქცევია ყურადღება. ერთ საათზე არ წაგვივიდეთ. არა, რამდენზეა? ვერ ვხედავ გიორგი. 32-ია თუ 38 ვერ ვხედავ. თუ 28 ვერ ვხედავ არ ვიცი. ვაიმე! ვაი! ვაი! უკუნესი ხარ მოხუცივით რა. 28 არის რა 32. ვერ ვხედავ რა ვიცი. შენ გაჩუნდი. დააბრმავდი. შენ გაჩუნდი, შენი ლაპარაკი. კიდე აი სხვა იმას რა ქვია, ევროპაში უფრო სიცხეებიან ელია. საქართველოს რა უშავს კიდე. ხალხი კვდება. ასე არ გამჭირვებია მე ზაფხულში როგორც აღ, მაგრამ მაინც გემირჩენია ზაფხული. ხალხი იხოცება. სპეციალურად ფანტანები არის ჩართული ნელი, რომ ხალხი ფანტანებში შევიდნენ. კი აღარ უშლიან. იმიტომ რომ იხოცება, გული ვეღარ უძლებს. 40-ის ზევით რო სიცხე იქნება, 40-ის ზევით. აი რამ უნდა ისნო თქო, ჰა? აბა. ხონობს აქა. მე ჩავიწო. ქათამი არის აქა გადასული რაღაცა ფხა ტყუნობს. ეს გასამ ჩვენი რო ავიდარიან სადა. აქ რაღაცა ფხა ყუნობს. მე რა ვიცი. ეგას ქათამი. არა? თუ ღარბე ფხა ყუნობს. არა ვიცი. წონა ფხა ყუნობდა ხარ აღარ არის. იკვინა რაღაცა. მიყვარს ეს ყვავილი, მაგრამ მაგრა იჯობება. რას ჩაიცვა მნილი? ნამჭამ პორტამო. აქ იყვარდება და ეკონტროლი რატო არ ამოვიდა ამის გამიკვირს. მე რა ვიცი, ომათად არის წერს, რა ვიცი. ესეთი ის აქვს და ნახე ამას. ესეც ხო ესეთია. ხო. უფრო მოხარ, რა ვიცი, მე ჩაიცვი. მე რა მე ასე მოვდივარ, მე სხვა უნდა ჩავიცვი. ესე და ამგვარად. გიო! გიო, საწახვედი, შვილო? ყვავილები ლამაზია. წონეც უხდება ეზოს, ძალიან ლამაზად. არა პოზაზე მაქეთნები. მახველი. მახველი. ჩავიცმეო ნენელაო. ჰა? ნენელა ჩავიცმეო. იქ ჩაიცვი შორტი. არ მინდა შორტი კაცო. რატო? დღეს ჩავიცვი ესა. აი ჭუჭყიანი გაქვს. რა მაქვს კი, აი ნახე. რა არის ეს ჭუჭი? შორტი ჩაიცვი და მაიკა ჩაიცვი მეორე. ნუ ჩემო არ გავავლებ მაგ. ჰაი მე. აუ. მოვიჭრი მკლავს. და გადავაგდე. მე შევიცვლი სხვას. რა ბოდა, ორივე. ჰა? ორივე, რაღაცა იტკინე შენი კლავ. სად? ჯანდაბაში. მან დატრიალების დროს ხო არ გაგიტკაცვნა. ჰა? არა. მე ვიცი სადაც. სად? იმ დღეს ისინი რო შევიტანე. და ისეთები, ისეთი. ერთ-ერთის ჩასხმისას იმას აქ რა ქვია. გამიტკაცვდა. სად რო შეიტანე? იქ. მარანში რო შეიტანე რაღაცისთვის რო უნდა? ხო. ხო. აუ. აი 34-ზე. უი. 20 რამდენია? რა 34-ზე კაცო, 28-ზე იყო ძეღარა. არა, 3 და 5-ია მგონი. არა. კი. 1 საათი ვარ ქვევით იყავ შენ. მოვა გავარკვევ ახლავე. ვაი მე სად მივდივარ კაცო? 35 წელი. სად იქ მიდიოდი? სახლში მივდიოდი მაგომ და შემეხედა კამერა და რამდენზეა სახლში მივდიოდი და რაღა აქვს. დედა რაღა აქვს რა. გლახათ არის ჩემი საქმე. გავარკვევ და იქ მიდიოდა. შიგი. ნახავ თქო და იქ მიდიოდი ოთახში. წეღან სანამ ჩავთავდი შტატივზე შევედი იქით მაგ ხოლმე. იქით რო ვიღებ და დედა მეთქი სად არის მე მეგონა ხო არ საიღო თქო. ხარ ხო ყველაფერი ბღუა რა. ბავია დღეს. მე როცა დავჯდები გარეთ, მაშინ მოუნდება ყველაფერს ბღუილი, ხუილი, შხუილი, კუილი. ყველაფერი. აი მე გაშხუილებ ახლა თუ მოვედი მაგ. მე დავიღალე ამის მაგივრად. არა გეფიცები რომ მე რო დავჯდე ეგრევე ხო ეგრევე არ მაშინ გამოვარდება მაინდა-მაინც პოლიცია. გეუბნებით ხალხო? პატრული. ხო. გვინდათ მანქანით თუ სტრაბად წავიდე. მაშინ გამოვარდება მაინდა-მაინც, მაშინ გამოჩდება. პატრული, მატრული. ყველა მცენე მტკივა. ხო. ეს მე. ხო. არ მინდა. ტყუილად ჩაიჩვანელი მგონი. ჰა. არა. ტელეფონი. ეგ ვალერი ლეონტიევს წართვია ისა თუ ნიკოლაი ბასკოვს. რა. ეგა. ჩემთან აზოს. რა როდი ეგა? მან გამომიტანა. აა, ფერადები რო არის. მაგაზე არ ვიძახი, იმაზე ვიძახი აი. ჭკვიანა რო. ხო. იული მენე მაგეებით. აი მეთქი ხო წართვი. არავის არაფერს არ ვარწმევ მე. ჩემი დახეულებით გავდივარ იოლად, არავის არ მინდა. დახეულებით რატო დადიხარ ეგა? ნელი, ნუ წუწუნებ ხოლმე 25 ვიცი რა, ნერვებს მომიშლი. არავის არ პირანდა რა, ჩვენ რა დავდივარ. ის მომეცი. ახლა მჟე წყალი ყაჩა როდი მე შიგნი მჟე წყალი არ არის მოცივარში. სად? მე თუ გამოიტანე დალი. სადანა? ნაბეღლავი. მოცივარში დევს. მე რა ვიტადი მოიტანე. 2 ლიტრიანია მიდი. მე არ ცალია მეგო ვიდეოს ვიღებ. სამსახურში ვარ. მუშინ შატალონ ქონდა. ყველაფრის ხმას გაიგონებთ ხალხო დღეს. ის. იქიდან პი იყო, იქიდან ფღუ, იქიდან ძაღლი. აჰა. იქიდან ძაღლი. იქიდან კიდე რაღაც ხმა მოდის. აქედან ჭრიჭინა. აქედან ციკადა. ხალხს უყვარს ესეთები. რა. აი რო ჭრიჭინები. ჰა? რო ჭრიჭინები. რასაყვარელი ეგ არის დედა, მაგის ნერვი არა მაქვს. აჰა, გიორგი, ვით ევროპაშია იმას მოსწონს, იქ არ არის ეგეთი. არის იქაც. არის, მაგრამ როგორ გარეთაც არის, როგორ არ არის. ასე არა ჭინჭინებენ აქ საქართველოში რო ვარ. აქეთ ყვავილი, აქეთ ყვავილი. იქით აგეთ. საიდული შუაშია მაიმუნი. მაიმუნი ვინ გამოდის? მე არავინ არ ვარ შუაში. ყვავილი დგას შუაში აქ. აი. არ ვერ დაამთავრე, თვალი 10 საათამდეა ის გოგო მეთქია. დაამთავრე ცოტა ხანში. ის არის რა ქვია. თითქოს დაპატარავდა თქო ეგ ბოთლი მეჩვენება. რა? ბოთლი. ესენი? ხო, თითქოს დააპატარავეს თქო. ხო, ხო. არა ბებო, პიტო უიტრიან. მე ორიან გასაღები რა, ვერ გასაღები ვერ არ არის ორიანია. შეიძლება სულ არ არის ორიანი, მაგრამ ეტიკეტზე წერია ორი. არა, 2 ლიტრიანია. შეიძლება საერთოდაც ცუდა არის გახსნილი წყალში და ისაც ჩასმული მაგაში. მას გაიგებ. ადრე სხვა შეფუთით იყო საერთოდ. როგორ? თეთრი ბოთლი ქონდა. საიმე მაიმე. საიმეში რო წახვიდე თლა უკეთესია. სადა? საიმეში. იქვე დალევ მინერალურ წყალს. საიმეს წყალს დაბეჭდილი აღარ გინდა. სადა? საიმეში. მოდი ახლა დავამშვიდობოთ გიორგი. იზე ღების იმაში რა ქვია? იმაზე. შავე წყალში. შავე წყალზე რო ქარხანა გაკეთდეთ, ხო? იმდენი ისეთი გაყიდვა იქნება წყალს რო რა ვიცი. რა არ იყო ქარხნები და რა კეთდებოდა თუ რა? ნანდი იყო. გიორგი, უწერა და შეგნი იქ შემოშონება რო არის, ხო? იცი რა ორი კაშკამები არის, სავიდეო არის. ხო არ გავხსნა, ჰა? სადა? იმნაირი ქარხანა ხო არ გავხსნა. ხალხო რა სიტყვით? შიგნი გიორგი, ვიდეო ჩაიწერება არაჩვეულებრივი. სადა? წყალთან რო შეხვალ. წყალთან იმაში. მოშენებული რო არის. მოშენებულია. აშენებული ხო არის? ჩვეულებრივ სკამებია. ჩვენთან? ხო, მისაყუდებელი სკამები დგას. ადიდეს რიონი. შეუერთებს ქუთაისს. იმას ჩაიყვანს ქუთაისში. ჩაიყვანს. კი. ჩვენა დავარიეთ ჩვენ არ წაგვიღოს რო შევალთ და. რა შევალ რა დიდებულ სხვა შევალ. ა დიდებული რიონში რა მინდა კი არ გავგიჟე. რა ვიცი ჩვენ არ წაგვიღოს და დიდებული რიონში რა ვიცი, არა ჩვენ რო შევალთ მაშინ არ ადიდდეს რიონი იორი. ხმით მოდის. რა იცი რანაირი ხმა აქ რომ მოდის ადიდებული. არ იცი ის. იცი როგორ და რანაირი ხმა აქ რო ადიდება? ბუინის გრუხუნის. გრუხუნებს. როგორ არ ვიცი. ხმით მოდის ხმით. ქვა ასე რომ მოდის წყალი. ქვა ღრე. მერე რა მოაქვები? ქვები აბრახუნებს. რამდენი შეშას შავი წყალი რო მოდის. დაწყნარდება ეს რიონი და რამდენი შეშა არის დედა. გაიქცეოდე დედა ჩემი საწყალი. ბიბი არ აგროებდა ნაჭალებს ვეძახოდით იმ შეშებსა. ვაიმე, მერე მამა მოდი, ჩემი სად იყავით? ხარებით ამოვიდა, მანქანით ამოიტანდა. იქიდან რა მოდიოდით, თაში რო საწყალი ვიყავით. ვასი ამოვიდო და მერე ონიდან თაში რო ვიყავით სადღაც, რომელი თაში ვიყავით მაშინ? ჩვენ ხოფითოს. ხო, და ვაიმე რამხელა წყალია, მე თუ რამხელა მდინარეა ის. აი ის რომ მოდის, ხო, ის რომ მოდის, ის ადიდებს თუ ჯიჯიშო, რა ქვია? ჯიჯიშო. ღებში რო შედიხარ ის რა წყალია. ზევიდან რომ მოდის. სადაც ხიძე რო გადმოხვალ. ხიძე გადავდი. პატარა ხიდკაზე? ეგ მაგას რას ეძახიან არა. მე მგონი მიცადე. არც ისე დიდი არ არის სხვათა შორის. დიდდება ეგა. რიონიც დიდდება არ რა არის თქმა გიორგი დიდი. ჩანს, პირდაპირ ასე გონია გადახვალაო, მაგრამ აბა ადიდეს თუ არა დიდდება. რიონს და გადავალ კი არა. და პატარა რომ მოდის. გადავალ კი არა, არ გადავცურაო. ძალიან რიონს. ოჰო, კი, კარგად გადაცურა. არა, გირგვე შეხვალ, ტალღა არ ტყავს. იცი. ჯერ ეგეთი არც შევალ. არ გავბედითებულ ვარ. წყლის მაგასთან მე იცი რომ მეშინია წყლის. არა, წყლის მეც მშინია. მე შევიდა გულზე წყალი მომხვდე შეიძლება დამატყას გულმა და იქვე გავფიშიკო ფეხები. მადანა იყო გიო, მომჭენი ადრე იყო გითხარით და გიყვებოდი რომ მათ ჩვენ რო გადავიარეთ დიდი მანქანით რო გადავიარეთ ეგა ხო? ხო. რომ მივდიოდით ხო ფითოს. ის მადიდან მაი მოდიოდა და აქეთ იქიდან ხალხი მოდიოდა სამუშაოდან. მანქანით? და გურზავიძე ხო ისხდნენ ეს ხალხი და ამ რო დაინახეს რომ უკვე მოდიოდა ქვა, ვაიმე ხორყი თუ რამე იყო ყველაფერი მოყონა დიდი ადიდებული მოდიოდა და კივილი დაიწყეს ხალხმა ჩქარა ვეღარ ამგეკა. აიბნა კარგი. ძღოლი აიბნა. შეუერთაყები. თორე კივილი რო არ დაიწყოს გადმოუსწრებდა. შეუერთაყები მაინც გაიხოცნენ ხალხი, ხო? ვერა? ხო, ეს ადრე იყო. ვერავინ ვერ გადარჩა? ვიყავი მაშინ. დედა ვერავინ ვერ გადარჩა, ხო? არა. აი მე რას გადარჩებოდა? კერი შევარდა იმხელა იმაში რა ქვია. არა, ტალღა დაგატყავს. მე პატარა ვიყავი მაშინ. ქვები ხო არის შეგინე, გლოდები. ქვა იმას არ ქვა აქვია. გაბა. ემას ქვია კლდე არის, რა ვიცი, კლდეებია ვიცი რა რაღაცა იყო, მოტანილი. ვერ იყო. მაგ ხელა ქვა მართლა არ მინახია და უხელა. იცი ნეტა არ დავჯდარიყავით მეთქი ქალო ისე შემეში. გადავიღე, ვაიმე, თან გადაღებული მქონდა. აბა, ვაიმე, ეხლა მეთქი არ ჩამივარდეს ეს ტელეფონი ამ მდინარეში თქო. ადიდებული იყო? არა, პატარა მოდიოდა, მაგრამ მაინც ხო. მაინც იმაზე გადმოდის რა ქვია, მაინც სწრაფი მდინარეა. არა ხო. არც ისე ძალიან პატარა არ არის. პატარა ახალი წამოსული იყო გიორგი, ახალი ადიდებული იყო და იმიტომ. აიმე, ლოდებზე გადადიოდა ხალხი, ლოდები აქვს მოტანილი. რო გადაკვეთავ მერე ამას პატარა ის არის. ეკლესია. მაგას რო გადაივლი მაგ მდინარეს. პატარა პატარა ეკლესია. მე რა სასიამოვნოა მასლა. მარტო დილით ადექი და გამოდი. ხოჩაც იყო. გამოდი და ხოჩა არა, ბუნებას ხოჩა კი არა. შეხედა. როგორ არ იყო? ხოჩა იყო. არა. ხოჩა იყო, აბა ვინ იყო? იქ ხოჩამ შეგვიყვანა იმაში. ეკლესიაში. ეგ მერე წავედით ბებო. არა, მეორედ არ ყოფილი ვარ. არა, ერთხელ ვიყავი. იყო. ხოჩა ცოტა ერთხელ ვიყავი, რომ გადააქოთეს ის არა ქვია მთელი ტელეფონი და იმას. ხო, ჩვენ არ იჭერდა. კუთხეში რომ მივედით და დაიჭირა მაგ. ერთ ადგილას დაიჭირა ტელეფონმა. აი, მე რა ხან გავიგონე. არა, კუთხეში კი არ მივედი. ჩtildeში ვიჯერ. კარავი გავშალეთ. სადღაც კუთხეში, სადღაც იქით და ხო, იქ შევედი და იქ დაიჭირა. ოღონდ მაგ ტიფიქსმა დაიჭირა მხოლოდ. მაგ ტიფიქსი იყო მაშინ. აი, მესაც მობილურს ვერ დავაჭირინე ვერაფრით. ხო. იცი რა დღეში ვიყავით მე და გუდიცი. ჩვენ გოგონა რაღაცა მოუვიდათ და მე როცა მოვიდი ხო მოვიდა და მოვიდა ნარეკები. აი, ადექით ახლა, თორემ იქ მაღაზიაკი ისქე დაიგეთ. წავიდეთ. მანამ აქედან კრუგს დავარტყამთ. ავალზე. ჰა? მანამ ჩვენ კრუგს დავარტყამთ ის დაიგეთ. 11-12 საათამდეა. არა, 10-მდე. 10-მდეა. 10-მდე, 10-მდე. მე ვიცი რომ 10-მდეა გოგო. აბა ხედა აბა. დაგემშვიდობებით მომავალ ვიდეომდე ხალხო. კარგად იყავით, მაგათ. აღარ დავიკარგები. დიდი მადლობა. აი ყოველ ამ დროს შეგვიძლია გადავიღოთ აქანა, აი ჩვენი მოგქანდები ხოლმე. აბა ხედა აბა ხო. კარგად იყავით, მაგრად იყავით. აი იქანაც შეგიძლია თუ დასდეთ. ხო. ის გადა. დაგემშვიდობებით მომავალ ვიდეომდე. მინდლეონდლე. აბა ჰე, კარგად. აბა ჰე, კარგად. ყურადღება. ბაი. კარგად, კარგად. ძალიან ბევრი იქნებ ხელს. მე რომ მომრჩება მე გავიქნებ ხოლმე.